Profesiul College Horizonci mikromecarmeobis da mcire biznesis galmitarebis shesakheb sajaro lektsia gaimarta. Lektsias Ozurgetis majoritari deputati Archil Talagvadze utsveboda. Archil Talagvadze shekhvedraze mecarmeobis da mcire biznesis galmitarebis miznit sakheltsipos mier განხორციელებულ და დაგეგმილ პროგრამებზე ისაუბრა. Როგორც მაჟორიტარმა დეპუტატმა შეხვედრაზე განაცხადა, მიკრომეწარმეობის ხელშეწყობის პროგრამის ახალი ფაზა 2017 წლის აპრილიდან დაიწყება. Programis პირველი ფაზის ფარგლებში 3000-ზე მეტი მცირე ბიზნესის დაწყება და განვითარება დაფინანსდა, რომელთაგან დიდი უმრავლესობა წარმატებულია. 2017 წლის ეკონომიკა აიღო ძალიან კარგი სტარტი, როგორც ხედავთ, ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი არის 5.2%. ბუნებრივია ამას კიდევ უფრო დაეხმარება ის ინიციატივები, რომელიც სახელმწიფოს აქვს დაგეგმილი, მათ შორის არის მნიშვნელოვანი მცირე ბიზნესისა და მიკრომეწარმეობის ხელშეწყობა, აწარმოე საქართველოში პროგრამის ფარგლებში. Უახლოეს პერიოდში, აპრილის დასაწყისში, წესით უნდა მოხდეს ამ პროგრამის მეორე ფაზის ინიცირება. Ეს არის ძალიან წარმატებული პროგრამა, რომლის ფარგლებშიც შარშან 3000-მდე ბიზნესის ინიცირება და განვითარება მოხდა და მათი აბსოლუტური უმრავლესობა არის წარმატებული. Ეს ქმნის ახალ სამუშაო ადგილებს, ეს ზრდის შემოსავლებს იმ ოჯახებში, რომელთაც აქვს წარმოების პოტენციალი. ჩვენ გსურს, რომ მომზადებული შევხვდეთ აპრილში ამ პროგრამის დაწყებას და გურიამ ოზურგეთმა რაც შეიძლება მეტი წარმატებული პროექტი განახორციელოს, დღეს გვექნება ზუსტად. Საკუთარი წარმატების გამოცდილება შეხვედრის მონაწილეებს მცირე მეწარმეებმა გაუზიარეს, რომელთაც საკუთარი ბიზნესი 2015-2016 წლის მიკრომეწარმეობის ხელშეწყობის პროგრამის დაფინანსებით წამოიწყეს. Ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, მე წინა წლებში მივიღე მონაწილეობა და მოიპოვე გრანტი და გამოვიყენე სასიკეთოდ. ეხლა კიდევ ვაპირებ ახალი პროექტი მაქვს და უნდა აუცილებლად მივიღო მონაწილეობა. Ეს არის ნამდვილად საზოგადოებაში დანერგილი უდიდესი პროექტი აწარმოეს საქართველოში, რომელიც ნამდვილად დიდ წარმატებას მოუტანს ჩვენ საზოგადოებას დასახმების მიმართულებით. Მე ამჟამად დასახმებული მყავს 18 ადამიანი და ვაპირებ კიდევ გავაფართოვო ჩემი ბიზნესი და უფრო მეტი საზოგადოება იყოს ჩართული ჩემს ბიზნესში. Profesiul College Horizonči mikrometarmeobis da mcire biznesis ganvitarebis da khardamjari programebis shesakheb sajaro shekhvedra majoritaru deputatis biuros organizebit gaimarta. Sajaro shekhvedrashi adgilobrivi tvitmartvelobis tsarmomadgenlebma, adgilobrivma arasamtavrobo organizatsiebma, mcire metarmeebma 2016 tslis beneficiarebma da akhalgazrdebma miiges monatsileoba.